ანიმე ტივისგან რამე გწყენია? არ ვიცი ახლა მიყურებენ თუ არ მიყურებენ, მაგრამ ყველაზე მეტად ვისი გახმოვანება მოგწონს? ყველაზე მეტად მე მომწონს შენი აზრით, როდესაც დატოვეთ ანიმე ტივი, საიტი განვითარდა თუ დეგრადირდა? ჩემი აზრით როგორი დამოკიდებულება გაქვს საიტ ანიმე tv.gis-თან? მოგესალმებით, ანიმეს ქვათ, ჩემი სახელია ბლიზარდი, ხოლო დღევანდელ ვიდეოში მინდა შემოგთავაზოთ ბლიზარდის სიმართლის მესამე ნაწილი, სადაც სტუმრად გვეყოლება მირაი, მოკლედ ახლა ბევრი რომ არ გავაგზელო, ჩაუჭექით ვიდეოს ჯიგრულად. მოგესალმებით ხალხო. ესე იგი დღეს მე ვარ ბატონი ბლიზარდის სტუმარი და დღეს რაღაც საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ და ასე ვთქვათ, ვეცდები რომ საინტერესო პასუხები გავცე ყველას და ყველა კითხვას და აბა ჩვენ ვიცით. აი, პირველი კითხვით გადმოვალ მაშინ. მოგვიყვევი შენ შესახებ, ვინ ხარ და რა საქმიანობ მირაი? ვინ ვარ და რა საქმიანობ, ესე იგი, ნუ ახლა გამხმოვანებელი რომ ვარ, ეგ ყველა მიცით, მაგრამ საქმე იმაშია რომ მე არა მარტო გამხმოვანებელი ვარ, ბევრი რაღაც შემიძლია კიდე ასე ვთქვათ, გახმოვანება არის ჩემი ერთ-ერთი ჰობი. კიდევ ხატავ, ვწერ, რავი, ვძერწავ. ერთ ცეკვარ შემიძლია და სიმღერა თორე, დანარჩენი, რავი, ყველაფერი შემიძლია ალბათ. კადრს მიღმა კარგად ცეკვავდა ხო? ხო, საინტერესო, ძალიან საინტერესო მინდა აღვნიშნო. ხო, მე ეს ნაწილები ამოჭერი, იმედი მაქვს ამოჭრი. იმედი მაქვს, წინათასობით ბოროტი, იმედი მაქვს არ იქნები ხო? და კარგი და რა ვიცი, დიდი არავინ არ ვარ, 21 წლის ვარ, სწავლობ ჯავახიშვილში ინგლისურ ფილოლოგიაზე. მეოთხე კურსზე ვარ, ვამთავრებ მალე და რა ვიცი, ძალიან უბრალო და ჩვეულებრივი ცხოვრება მაქვს და ამიტომ ანიმე არის ერთ-ერთი ჩემი გამახალისებელი რაღაც, აი, რითიც, აი, რავი, თავს ვიხალისებ და გახმოვანება კიდე რა თქმა უნდა. პირველად სად დაიწყე გახმოვანება? პირველად შენ ეს პასუხი არ მოგეწონება ბლიზარდ, მაგრამ პირველად გახმოვანება დავიწყე ტოკიოჯიზე. რა გახმოვანე პირველად ტოკიოჯიზე? ძალიან უცნაური სიტუაცია შემექმნა ტოკიოჯიზე, იმიტომ რომ უბრალოდ ერთ-ერთმა გამხმოვანებელმა მომწერა და რაღაც ჩემი voice ჩავუგდე და აყვანილი ხარო, ასე უბრალოდ პირდაპირ მითხრა რა. ანუ იოდვაკრე არ ყოფილა რომელიღაცა გამხმოვანებელი იყო. და რა თქვი აყვანილი ვარ, მეთქი ვერ გავიგე. ანუ იქამდეც მეუბნებოდა რამე გაახმოვანე, შენი ხმა მოუხდებაო ასე და ასე, მაგრამ თავს ვიკავებდი. ერთხელ მივწერე ანიმე ტივის, მაგრამ დამაიგნორეს. ანუ იქამდე აგვისტოში მივწერე, ზუსტად მე ანუ აგვისტოს მერე რამდენიმე თვეში ასე 2-3 თვეში ამიყვანა ტოკიოჯიმ და აგვისტოში მქონდა მიწერილი ანიმე ტივისთვის. და ანიმე ტივისთვის აომინეს მივწერე და მაგაზე რო ვიხსენებ, ძალიან გვეცინება, იმიტომ რომ მივწერე რაღაც ჩემი ხმა ჩავუგდე, საინტერესო ხარო და დამიკიდა მე უბრალოდ დავიწყდი. ხო და დავიწყე ასე ტოკიოჯიზე და გავახმოვანეთ ბთუმი, მაგრამ ბოლომდე არ ყოფილა, იმიტომ რომ ის ვისთანაც ერთად ვახმოვანებდი, ის წავიდა მერე. რაღაც მიზეზების გამო. პირველად დაიწყე გახმოვანება, ხალხისგან რა რეაქცია მოყვა? დიდად, რა ვიცი, რეაქციები დიდად აი პირველად ტოკიოჯიზე საერთოდ არანაირი რეაქცია არ ქონია ჩემს გახმოვანებას. ანუ ტიპიური გოგო გამხმოვანებელი ვიყავი, რომელსაც ანუ ეხლა კონკრეტულად არავინ არ შეამჩნევდა ასე თუ ისე. იმიტომ რომ ძირითადად ანიმეზე სვამდნენ კითხვებს და გახმოვანებას არავინ არ უყურებდა. რადგან ნუ ცოტა მაყურებელი ვყავდა იმ დროს ტოკიოზე და ანიმე ტივიზე იფი ცოცხლე რო დამცხეს, კაი გემრია კრიტიკები და რავი, ერთმა ძალიან წარეთ მახსოვს, ოღონდ ბაჭია გოგონაზე არ ყოფილა, ჰაიკუ გავახმოვანე მგონი და ვიღაცამ პირადში მომწერა თუ კომენტარში დამიწერა, გახმოვანებას ჯობია, წაიხვიდე და თავი მოიკლა ისე ახმოვანება. ვიდეოში იქნება მეგობრებო პატარა ჭრა. მოკლედ მეგობრებო, მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი პარტნიორი ჯგუფი Naruto Forever-ი, სადაც ეხილოთ ძალიან საინტერესო პოსტებს Naruto-ს და Boruto-ს შესახებ. გაწევრიანდით, ლინკი აღწერაშია, შემოგვიერთით და ნუ აუდიტორია როგორც მოდერატორები, როგორც ჯგუფის წევრები ძალიან წვრილი ადამიანები არიან და რა თქმა უნდა, თავს ისე იგნობს როგორც საკუთარ სახში. ლინკი როგორც მოგეკითხეთ აღწერაშია, შემოგვიერთით და თქვენ შემოგთავაზეთ საინტერესო სიახლეები Naruto-ს და Boruto-ს შესახებ. ყველა გამხმოვანებლისთვის თან, მარტო ჩვენთვის არა, ვინც იწყებს ყველასთვის ნაცნობი სიტუაცია. აი დაწყება არის საშინელება ამ საქმის. აი საშინელებაა მართლა და ბევრმა მაგიტომაც მიაგდო. კი, ჩემი გამოცდილებინადაც გეუბნებით რომ ეგრეა. რაიმე შეუშლია ხელი რომ გაგეხმოვანებინა? ძალიან ბევრ რამეს. ახლა პირველად არ მქონდა
რავი, მიკროფონი. მქონდა ტელეფონი და ტელეფონით ვახმოვანებდი, როგორ იცი, განახებთ ახლა როგორ ვახმოვანებ ტელეფონით. აქ რო ეს არის მიკროფონია, ანუ ესე ჩვეულებრივად ვერ ჩავწერდი. იმიტომ რომ ფ და ეგეთი ასოები ძალიან ურტყამდა მიკროფონს, ტელეფონის მიკროფონს და აი ასე ვახმოვანებდი ხალხო. ასე ვახმოვანებდი ნახევარი წელი. აი ეს ტელეფონი. თან არც ვუყურებდი ანიმეს, ისე ვახმოვანებდი. ეხლა ეს ჩემთვის ძალიან ისეთი რთული იყო, მაგიტომ დღეებს ვანდომებდი და ძალიან დიდ დროს ვანდომებდი გახმოვანებას. და ამის გარდა, მიკროფონი რო არ მქონდა, ხელი შეუშლია ძაღლს, ხმაურს, ოჯახის წევრებს ამოვიდოდნენ რაღაცას რასაკეთებო, მომიწევდა მის გამორთვა, გადადება, მერე დავიწყება, მერე თავიდან დაწყება და მოკლედ დიდი პრობლემა იყო ჩემთვის გახმოვანება ზოგადად რა. პირად პრობლემებს? პირად პრობლემებს, რა ვიცი, პირად პრობლემებს ზოგადად ეხლა ვცდილობ თვალი დავხუჭო პირად პრობლემებზე და მაინც გახმოვანება იყო ის, რაზეც ვერთობოდი და რაზეც გადამქონდა ყურადღება. ამიტომ პირიქით, პირადი პრობლემები როცა მქონდა, უფრო მეც ვახმოვანებდი ხოლმე. მიბაცეთ. კაი, როგორც ტეიონთან ისე შემოვალ ხა ბომბი კითხვით რა. ლაითად ხო დავიწყე. ლაითად დაიწყე, კაი, დაიწყება იყო. ანიმეტივისგან რამე გწყენია? აი, რა ვიცი ახლა მიყურებენ თუ არ მიყურებენ, მაგრამ მოდი პირდაპირ და გულწრფელი ვიქნები, რადგანაც ხალხს ზუსტად ეს უნდა. განა ახლა პირდაპირ გინებაზე და ლანძღვაზე გადავალ და რაღაც. არა. საქმე იმაშია, რომ ანიმე ტივიზე როდესაც ვიყავი, თავიდან არავინ არ მიმიღო ჰინატას გარდა. არც ერინმა არ მიმიღო, იმიტომ რომ ტოკიოდან ვიყავი გადასული და ყველა ეჭვის თვალით მიყურებდა. არც ერთმა გამხმოვანებელმა მოკლედ არ უნდათ ჩემი იქ ყოფნა რა და ძალიან მწყდებოდა თავიდანვე გული და ვაპირებდი ტოკიოზე გადასვლას, მაგრამ ჰინატა დამაძალა, არ გადახვიდეო, დარჩიო ჩვენთანო და იაგამისო დაგალაპარაკებთო და იაგამიო გადაწყვიტავსო ყველაფერსო და იაგამი ჩვეულებრივად მიმიღო, ანუ არც ერთმა წევრმა არ მიმიღო ისე როგორც იაგამი. იაგამი პირდაპირ მომითხრა ასე ვთქვათ, მომწერა, შემომეგება, რომ დაიწყეო ჩვენ პირიქით ბედნიერები ვართო, რომ ჩვენთან გაახმოვანებო, ასე ადამიანურად და კარგად გაგებით მოეკიდა ამ ყველაფერს. ხო და მე უკვე დავიწყე ჩვეულებრივად გაახმოვანება, რაღაც ჰინატასთან ვახმოვანებდი ძირითადად და როგორც იცით, უმეტესობა მიცით, ჩემი პირველი ანიმე, მაინც იყო არამზადა, რომელსაც ბაჭია გოგონა არც კი დასიზმრებია. გრძელი სათაური აქვს, მაგრამ ეს იყო ჩემი პირველი ანიმე. და ეს ანიმე ძალიან მიყვარდა და ეს ანიმე გამომივიდა ძალიან კარგად. ზოგადად ბევრს მოეწონა გახმოვანებაც და ეს ანიმეს თვითონ ბევრი ელოდებოდა. და მე უკვე, რავი, დავუმეგობრდი, ვცდილობდი უბრალოდ ყველასთან დამეგობრებას, მაგრამ რაღაც ახლა შიდა კულინარიაში, შიდა სამზარეულოში ესამოჭერი კულინარიაში. MasterChef-ს უყურებდი წეგანდა. ხო, შიდა სამზარეულოში ხდება რაღაცეები, რაც შეიძლება რომ გეწყინოს, ხო? ხო და მომივიდა კამათი რამდენიმე გამხმოვანებელთან. ეხლა შეიძლება შენ იცი, მაგრამ აიც არ დავასახელებ, არ მინდა რომ დავასახელო. კონკრეტულად. და მაგ გამხმოვანებლებთან ასე თუ ისე მომივიდა კამათი და არ ვაბრალებ მარტო, იმათ მარტო არ დავაბრალებ არაფერს. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ ჩემი ბრალიც არის, რის გამოც ეს კამათი მოხდა. და მაინც ბოლოს ჩემთვის ყოფნა მინდოდა, ეს გასაგები იყო ყველასთვის და ბოლოს მაინც ჩემს გემოზე ვეღარ ვიყავი, იმიტომ რომ დავდებდი პოსტს, დავდებდი ანიმეს, ყოველთვის მხვდებოდა რაღაც კომენტარები სხვა გამხმოვანებლებისგან. და ეს კომენტარები არ იყო ჩემთვის ასე თუ ისე სასიამოვნო. ხო და ეს ყველაფერი რაღაცა დისკომფორტს მიქმნიდა, იმიტომ რომ მინდოდა ჩემთვის ყოფნა, არავის არ ვეხებოდი და აქეთ როდესაც გეხებიან, ცოტა ეს დისკომფორტს გიქმნის, ხო? და სადაც ახლა მე თავს ისე არ ვგრძნობ, როგორც ახლა მინდა რომ ვიგრძნო, ახლა ეს ხო ჰობია, მე ხო ამას არავინ არ მაძალებს და მინდა რომ გავაკეთო ეს საქმე, მაგრამ არ მომწონს გარემო ასე თუ ისე რამდენიმე გამხმოვანებლის გამო. მირჩევნია საერთოდ არ ვიყო რა და წავიდე. თან მაგ დროს დაემატა ისიც, რომ გამოცდების პერიოდი მქონდა, მაგრამ წასვლიდან მე რომ წავედი, მაგ დროს ზუსტად იმ გამხმოვანებელთან ერენსაც, არ მინდა ახლა ერენი გავრიო და რაღაცა, მაგრამ ერენსაც მოვიდა კონფლიქტი რა და ვიკამათეთ ასე თუ ისე მე და რამდენიმე გამხმოვანებელმა, მაგრამ ეს ამ გამხმოვანებლებში არ შედის იაგამი, იმიტომ რომ იაგამი, თავისთვის იყო დიდად არც გწერდა და რავი, როცა ეცალა, მაშინ გვაქცევდა ხოლმე ყურადღებას რა.
და ერთი ეგ დამწყდა რომ ცოტა კი ამბობს რომ პრობლემები მქონდაო და რაღაცაო მაგრამ მე მესმის მაგრამ მე მაინც ხომ გვიწყდება რომ ყურადღებას ვერ გვაქცევდა და ასე შემდეგ ხო და ძირითად საქმეს ჩემი აზრით მაინც ერენი აკეთებდა ანიმე ტივიზე თავიდანვე და მაგიტომ რაღაცა ესეთი დაძაბული სიტუაცია რომ შეიქმნა ჰინატაც წავიდა მეც წავედი ასე თუ ისე და ერენიც წავიდა ხო და ჩვენ სამნი ვიყავით ძალიან ახლო მეგობრები და ვერე რაღაცა ლაპარაკობდით და მე გამოცდები მომირჩა რაღაცა აღარ ვაგვიანებდი და დავამთავრეთ ყველაფერი რა ეს პრობლემებიც აღარ გქონდა და მოგვინდა ისევ გახმოვანება რადგან ხალხიც გთხოვდა დაბრუნებას იმიტომ რომ ხალხსაც უნდა ჩვენი გახმოვანების ნახვა და ასე შემდეგ მაგრამ ეხლა ჩვენი საკითხი მთავარი კითხვა ის იყო დაბრუნებულიყავით თუ არა ანიმე ტივიზე საკმაოდ ჩვენ თავიდან გადავწყვეტეთ ანიმე ტივიზე დაბრუნება და ვუთხარით ჰინატას რომ მიწერე იაგამის ასე და ასე თუ დაგვაბრუნებს და რაღაცა მაგრამ იაგამი პირველად თქვა რომ რამდენიმე დღე მომეცი და პასუხს გეტყვითო და ჩვენ ეს უარად მივიღეთ ხო ხდები ჩვენთვის ეს იყო უარი ახლა რამდენიმე დღე რატო ახლა არა მაგალითად ხა კი რო ყოფილიყო ხო ეხლაც გვეყოდა პირდაპირ მოდითო ამიტომ ჩვენთვის ეს იყო უარი და მე ჩვენგან უკვე აქამდეც უკვე რამდენიმე გამხმოვანებელი იყო გადასული მაიკადრიზე ხო და ჩვენ მათთან ასე თუ ისე კარგი ურთიერთობა გქონდა მაინც ახლა მიუხედავად იმისა რომ სხვა საიტზე გადავიდნენ ჩვენ არ გქონდა ურთიერთობა გაწყვეტილი მათთან და რავი მათთან კითხეთ რაღაცები მაიკადრიზე ეს გამხმოვანებლებიც იმავე მიზეზით გადავიდნენ რომელსაც შევამატებ იცი შენ ხო და რავი გადავწყვეტეთ რომ ყველაფერი ასე ვთქვათ ახალი გვერდიდან სუფთა გვერდიდან დაგვეწყო და გადავედით ასე თუ ისე მაიკადრიზე და საბოლოო ჯამში რაღაც ყენები კი არის ანიმე ტივისთან დაკავშირებით მაგრამ როგორც ასეთი საიტი ანიმე ტივი მე ძალიან მიყვარს იმიტომ რომ ეს საიტია სადაც განვითარდი სადაც შეიქმნა ხო და საერთოდ ჯამში მე TikTok-ზე როგორც მახსოვს დაიდო ჩემი ვიდეო მე დავდე სადაც ლაპარაკობდი რომ ანიმე ტივიზე არ მომწონდა გარემო მაგრამ ძალიან ცუდად გაიგო და თვითონ საიტის შეურაცხყოფაზე გადავიდა. ხო, და მე ვთქვი ეს ჩემი პირადი აზრი იყო, რა თქმა უნდა, რომ მე მაიკადრიზე მირჩევნია მეთქი, იმიტომ რომ უფრო სხვანაირი სიტუაციაა მაიკადრიზე, ვიდრე ანიმე ტივიზე, არის რაღაც განსხვავებები. ხო, რადგან აქ ცოტა, ჰობიც არის და რაღაცა, მაგრამ რატომღაც ანიმე ტივიდან რამდენიმე გამხმოვანებელმა დაიწყო მეზე ლაპარაკი, რომ ჩვენ ფულის ხამები ვართ და ფულის გამო გადავედით. ესეც რა თქმა უნდა საწყენი იყო ეხა და ქედანაც ბევრი არასასიამოვნო რაღაც ამბები გვესმოდა და მე დავილაპარაკეთ იაგამის წერდა ხალხი რომ რა დაუშავეთო ამათო და რაღაცაო მაგრამ კი ეს მე მაშინ კონკრეტულად რამდენიმე გამხმოვანებელი უნდა მეხსენებინა ეგ გამომრჩა თუმცა ეგ მაინც ჩემი პირადი აზრი იყო და ჩემი აზრით მაინც პატივი უნდა ეცათ ამასთან დაკავშირებით და მე რავი მე ხა იაგამის მე რა თქმა უნდა პატივს ვცემ და როცა დავილაპარაკეთ ავიღე ეს ვიდეო მანაც რაღაცა ვიდეო ჩანაწერი გააკეთა ჩემს რო ეპასუხა და მანაც აიღო ეგ ვიდეო და დავამატე რომ თხოვე რომ მაშინ ანიმე ტივიზე ვინც არიან გამხმოვანებლები იმიტომ რომ ერენმაც თქვა რომ რაღაცეებიო ცუდად იღებენო და ჩვენს მეგობრებსო თუნდაც მაგალითად ჩემი მეგობარი მათ რაღაც ჩატში შევიდაო ხო და გამოაგდესო შენო ჯაშუში ხარო ასე უთხრას რადგან ჩემი მეგობარი იყო და არ მინდაო ესეთი დამოკიდებულება რომ მქონდეთო იმ ხალხთანო ვისაც ჩვენ ვიცნობთო ხო და რაღაცები გავარკვიეს და იმის მერე რავი ჩვენთვის ვართ ისინი თავისთვის არიან რა და საბოლოო ჯამში ესე შეიკრა ყველაფერი კაი შემდეგი კითხვა შენი აზრით გამხმოვანებელი როდესაც მაყურებლის მხრიდან იღებს კრიტიკას გახმოვანების მუღამი უნდა დაეკარგოს თუ პირიქით უნდა გამოასწოროს თავისი შეცდომები ამაზე მგონი ყველას ერთი პასუხი შეიძლება არ ქონდეს მაგრამ მაინც ახსენებენ რომ გააჩნია კრიტიკას გამხმოვანებლისთვის მით უმეტეს დამწყები გამხმოვანებლისთვის მისაღებია მხოლოდ და მხოლოდ ჯანსაღი კრიტიკა ეს ბევრმა არ იცის მიუხედავად ზოგი ბავშვია ხა ბავშვმა შეიძლება არ იცოდეს და პირდაპირ გინებაზე და რაღაც თურისკმაზე გადადის მაგრამ მე ხა ჩვენ ყველაფერი გამოგვიცდია გინებაც და ჯანსაღი კრიტიკაც მაგრამ რა თქმა უნდა თავი არ უნდა დაანებოს თუ მას მოსწონს უნდა გაიტანოს თავისი ყველა დამწყებ გამხმოვანებელს მიმართავ რომ რომც რავი დაგემუქრონ რომ შენ ეს ახარო ისე იმას გიზამო თუ გაახმოვანებო დაიკიდეთ უბრალოდ და პირიქით შურთ უბრალოდ მათ ვერაფერს ვერ მიაღწიეს თავის ცხოვრებაში და ეხლა ჩვენზე გადმოდიან და ჩვენზე იყრიან ჯავს რეალურად მიზეზი ეს არის
ამიტომ უბრალოდ არ დანებდეთ ხალხო რა. ვიდეოში იქნება მეგობრებო პატარა ჭრა. მოკლედ მეგობრებო, მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი პარტნიორი ჯგუფი Naruto Forever-ი, სადაც ეხილავთ ძალიან საინტერესო პოსტებს Naruto-ს და Boruto-ს შესახებ. გაწევრიანდით, ლინკი აღწერაშია, შემოგვიერთდით და აუდიტორია როგორც მოდერატორები, როგორც ჯგუფის წევრები ძალიან თბილი ადამიანები არიან და რა თქმა უნდა, თავს ისე იგზნობს როგორც საკუთარ სახლში. ლინკი როგორც მოგეკითხეთ აღწერაშია, შემოგვიერთდით და თქვენ შემოგთავაზეთ საინტერესო სიახლეები Naruto-ს და Boruto-ს შესახებ. რა არის შენი ჰობი? ჩემი ჰობი, ნუ გახმოვანების გარდა არის ძალიან მიყვარს ხატვა. სწავლა, მინდოდა სამხატვრო აკადემიაში ჩაბარება თავიდან, მაგრამ საქართველოში ჩემი აზრით ეს არც ისე ისად კარგი განხრა. და ამიტომ გადავწყვიტე, ინგლისური რომ ესწავლო კარგად და ხატვით ახლად ვხატავ რაღაცებს, ანიმე პერსონაჟებს, ლიგის პერსონაჟებს. და კიდე ახლახანს დავამუღამე, აი მშრალი თიხისგან რაღაცების გამოძერწვა და ანიმე ფიგურებს ვაკეთებ, ოღონდ ისე ძალიან კარგად ხარ გამომდის, მაგრამ ნორმალურად რა. გახმოვანებას როგორ უყურებ, როგორც ჰობი თუ როგორც სამსახური? როგორც ჰობი, იმიტომ სამსახური უფრო ძალიან ისეთ ოფიციალურ სახეს მიიღებს და ამ დროს მე ვერთობი და მეც მსიამოვნებს და ფულის გამო არ ვახმოვანებ. ეხლა მაიკადრიზე ის გამო მე არ გადავსულა, რომ ფულს გადამიხდიანი. იმიტომ რომ მაშინ ანიმე ტივიდან არ წამოვიდოდი, ხო, რაღაც მიზეზები რომ არ მქონოდა. ეხლა ფულის გამო არ გადავიდოდი. ამიტომ ჩემთვის ეს უბრალოდ ჰობია, რომელიც ძალიან მიყვარს და მსიამოვნებს გახმოვანება. ქართველი ანიმე გამხმოვანებლებიდან ყველაზე მეტად ვისი გახმოვანება მოგწონს? ეს რა. ეს კითხვა ეხლა მოკლედ დარწმუნებული ვარ, რამდენიმე თვალი მიყურებს. კაი, მოდი, კონკრეტულად ერთის არ მომწონს ეხლა, მაგრამ ყველაზე მეტად მე მომწონს კეზუს გახმოვანება, რომელიც არც ისე ბევრს ახმოვანებს, მაგრამ კეზუს ხმა შენც იცი, TikTok-ზე უდევს რაღაცეები და ძალიან მომწონს, თუნდაც მისი ნაწილების მოსმენა და ჩემი აზრით გახმოვანება რომ გააგრძელოს, ერთ-ერთი საუკეთესო გამხმოვანებელი გახდება ალბათ. კეზუ. ვინ არ მოგწონს? ვინ არ მომწონს? ოპანა, ერთი წამით ეხა ვინ არ მომწონს? არ შევეხები. ლიზარდ. იცი რა არის, მე ქართულ გახმოვანებას საერთოდ არ ვუყურებ. და ჩემს გახმოვანებულს არ ვუყურებ, მაგრამ მოწონებით აი ჰაიკუს დასაწყისში, არა, ერენი არ ახმოვან. ერენი და ჰინატაში ვახმოვანებდნენ, მაგრამ კიდე ვიღაცა მესამე რო ახმოვანებ და ერთი კიდე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენგან ყველაზე მეტად კაგეამას გახმოვანება არ მომწონს. ქართული ანიმე საიტებიდან. საჯობია რომ უყურო ანიმეს ქართულად. საჯობია? ეხა მაგასთან დაკავშირებით ასეთი პასუხი მაქვს მე. გამხმოვანებელსაც გააჩნია ეს ერთი. და ასევე გრაფიკს. ანიმე გრაფიკის მიხედვით კიდე, ანიმე ტივი კი აგვიანებს, შენ ხარ ერთ-ერთი რავი, მაყურებელი, გულდაწყვეტილი მაყურებელი, რომელიც ვერ უყურებს ნარუტოს იმის გამო, რომ არ ახმოვანებენ. ასე რომ მაიკადრიზე ჩემი აზრით მსგავსი ტიპის დისკომფორტი არ იქნებოდა. ამიტომ, რავი, ვისაც ლოდინი არ უყვარს, რავი, მაიკადრიზე ჩვენი ადმინი ძალიან ისეთი გამკაცრებულია. და მე ძალიან ტუქსავს ხოლმე, იმიტომ რომ ბოლო დროს გავზარმაცდი ვაღიარებ. მაგრამ მარტო მე, სხვები, რავი, არავინ არ არის ეგეთი. ამიტომ მაიკადრია რა. დღეს პლატინა მაგას ახმოვანებელი კიდე, იცოდე მე ეს პლატინა. შენი აზრით, როდესაც დატოვეთ ანიმე ტივი, საიტი განვითარდა თუ დეგრადირდა? ჩემი აზრით, ვიღაცების თქმით კი ჩვენი წასვლით არაფერი არ მოაკლდა საიტს პირიქით. ნაგავი ხალხი გადავიდნენ. ასე რომ ვიღაცის თქმით, მინდა ვთქვა. მაგრამ ისეთი რაღაცაა, რომ ჩემი აზრით ახლა ჩვენ არ ვარ, ჩვენ ვართ ძალიან კარგი გამხმოვანებლები. ერენის გახმოვანება ყველა მიცის და ყველას ძალიან უყვარს ერენის გახმოვანება. ჰინატაშოს გახმოვანებაც ყველას ძალიან უყვარს, იმიტომ რომ ჰინატაშო ერთ-ერთი წამყვანი გამხმოვანებელი იყო ანიმე ტივიზე. და რა თქმა უნდა, ანიმე ტივის კი ყავს მაყურებელი და სულ ეყოლება ჩემი აზრით, იმიტომ რომ იაგამი ახმოვანებს. და მაგრამ, ისეთი სიტუაციაა, რომ გამხმოვანებლები როცა აკლდება საიტს, თან კარგი გამხმოვანებლები და ესეთი გამხმოვანებლები, რომლებიც ყველას უყვარს, ჩემი აზრით ეს უკვე, საიტის ასე თუ ისე, უფრო დეგრადირებაა ვიდრე რამე პლუსი, მინუსში გადის უფრო ეს ვიდრე პლუსი ჩემი აზრით. ამიტომ რაღაც შეიძლება დააკლდა. მაგრამ მე იმას არ ვამბობ, რომ ამით, რავი, საიტი განადგურდა ან დაეცა თქო, იმიტომ რომ იაგამი ჯერ კიდევ იქ არის და ხალხს იაგამი რა თქმა უნდა უყვარს. კაი, საიდან წამოვიდა იმის სტიმული, რომ გაგეხმოვანებინა ანიმე?
მე ზოგადად არასდროს არ უყურებდი ქართულად გახმოვანებულ არც ფილმებს, არც ანიმეებს, იმიტომ რომ თავიდან მე პირველად ვისწავლე რუსული და მერე ვისწავლე ქართული. შესაბამისად, მე ყველაფერს უყურებდი რუსულად. და უბრალოდ მე დავფიქრდი, რომ ჩემი მეგობარი იყო, რომელიც ქართულად უყურებდა, რადგან არ იცოდა უცხო ენა. ხო და ყოველთვის მეწუწუნებოდა ხოლმე, რომ არიდება სერიები, რაღაც შენი ტიპის იყო რა, მაგრამ ქართულად ინტერნეტში ვერ მოძებნა ერთი ვერც ანიმაცია, ვერც ფილმი რაღაცები და ძალიან ისე უკმაყოფილო იყო, რომ ქართულად რატო არ ახმოვანებს რაღაცაო და მე შესაბამისად მე მქონდა ასეთი რაღაც, რომ ძალიან პატარა როცა ვიყავი, როცა ვთამაშობდი 2 ხმაში, იმიტომ რომ არ მყავდა ვინმე, ვისაც ვეთამაშებოდი, იმიტომ რომ სულ მარტო ვიყავი. Darkness, my old friend, I've come to talk with you again, because a vision softly creeping. ხო და ორ ხმაში ამიტომ თამაშობდი წარმოვიდგენინი და რაღაცას ვეთამაშებოდი და ხან ხმას ვიწრილებდი, ხან ვიბოხებდი და ამის შემდეგ ხმა რატომღაც დამრჩა ისე რომ შემიძლია შეცვლა. და როცა გავიზარდე, უფრო და უფრო განვითარდა ეს და მე ანიმეს ყურება როცა დავიწყე, ანიმეს ყურების დროს ძალით ვაკეთებდი ხოლმე ისე რომ და ხალხს მოეწონა. ძალიან ბევრს მეგობარს ვისაც ვაჩვენე და ვისთანაც ეგრე დავილაპარაკე, ყველას მოეწონა და ყველა მირჩია და გახმოვანება დაიწყეო. ამიტომ ვიფიქრე რომ იქნებ გამომივიდეს მეთქი და უბრალოდ დაიცადე რა, ის იყო ჩემი მცდელობა. სხვა არაფერი, უბრალოდ მაინტერესებდა თუ გამომივიდოდა. რაოდნე რთულია იყო გამხმოვანებელი? სხვა შორის ძალიან მე რკინის ნერვები უნდა გქონდეს რა. იმიტომ რომ რკინის ნერვები თუ არ გაქვს, ელემენტარული ისეთ სულ რაღაცა შეიძლება დაგიწერონ, რომ გულზე მოხვდეს და შეეშვა რა. მაგრამ თან გინდოდეს თან განხმოვანება. და ამიტომ, რავი, ჩემი აზრით გახმოვანება თვითონ პროცესით საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ შეიძლება მთელი დღე დაახარჯო ერთ სერიას და მაინც ვერ დაასრულო. რა, ასე თქვათ, ბლიც კითხვა წამოვიდა. შედარება წამოვიდა ქართველი ანიმე გამხმოვანებლების. ერენი თუ იაგამი? ერენი. იმიტომ არა რომ რაღაცა ერენის იაგამის გახმოვანება ვნახე და თავიდანვე არ ვიყავ ისე რაღაც გარკვეული და რაღაც არ ვიცნობდი არც ერთ თავიდანვე მე ჰინატასაც ვუთხარი რომ ერენის გახმოვანება უფრო მომწონს მეთქი და ვიდრე იაგამის იაგამი განაცვლად ახმოვანებს და რაღაც უბრალოდ მე ერენის მირჩევნია. შენი საყვარელი ანიმე? ჩემი საყვარელი ანიმე ყოველთვის ვფარი პარაზიტი. ერენის გახმოვანებით არ მინახავს, მაგრამ ერენმაც რო გახმოვანა ძალიან გამიხარდა და ნახე რაღაცეები რა. და პარაზიტი მიყვარს ყველაზე მეტად. ეხლა ტოპ 3 ჩამოგვითვალე შენი საყვარელი ანიმე. ჩემი ტოპ 3 ძალიან რთულია ეგ, მაგრამ პარაზიტი რა თქმა უნდა შედის ჩემი აზრით სიკვდილის დღიური, პარაზიტი და ალბათ ნარუტო, იმიტომ რომ ეხლა ნარუტო დიდი ხანი არ მინახავს, მაგრამ რას გეტყვი, იცი, როცა ვუყურე ძალიან მომწონდა, იმენა გაქანებული ნარუტოშნიკი ვიყავი, როცა უყურებდი რა. ნარუტოს მეც არაფერს არ უყურებდი მთელი ზაფხული, მარტო მთლიანად თავიდან ბოლომდე ნარუტოს ვუყურე. თან განა ერთი ზაფხული, ორი ზაფხული, ორჯერ ვუყურე თავიდან ბოლომდე ნარუტოს ორჯერ. მაგიტო ჩემი აზრით ტოპ 3-ს იმსახურებს ნარუტო, რა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცუდი ფანდომი ყავს მაინც. ეხლა შენ არ გულისხმობ, უბრალოდ პატარა ბავშვებს გულისხმობ, რომლებმაც თან ასე თუ ისე ბევრს სტიმული დაუკარგეს და მუღამი რა უყურონ ნარუტოს, მაგრამ ძალიან კარგი ისაა რა, მაინც ანიმეა რა და ამხელა ეხა ძირს ყურება. და რუსთავი ორზეც გადიოდა დაჟე თავის დროზე. დილაობით. შენი ტოპ 3 პერსონაჟი ანიმე ნარუტოდან. მან თავიდანვე იცი, ეხა იტაჩი პირველია, ჩემთვის იტაჩის ფანი ვარ გაქანებული რას ლაპარაკობ, იმხელა იტაჩი დავხატე და მეგობარმა წამართვა ეს მე უნდა მაჩქოოდა. იტაჩი კიდე კაკაში მიყვარს კიდე ძალიან, კაკაშის ქრაშოდი ერთი პერიოდი. და ნარუტო რო თქვა ძალიან ისე მგონია მაინც ბანალურია, ამიტომაც ოროჩიმაროს დავასახელებ კიდე ეს არის. გველები მაინც. საყვარელია ეგ. გეყოლა ით კითხვები? ბიჭო, რა ვიცი, მე ყველაფერზე გპასუხობ, ხო ხედავ. როგორი დამოკიდებულება გაქვს საიტ anime tv.gis-თან? რავი, ალბათ ნეიტრალური, იმიტომ რომ თვითონ საიტს მე არაფერს არ ვერჩი, როგორც თქვი უკვე. და მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ზოგ გამხმოვანებელთან არ მაქვს დადებითი და კარგი ურთიერთობა, მე საიტს შეურაცხყოფას არასდროს არ მივაყენებ და არ ვიტყვი რა. მეც უც ეხლა საიტზე. მე ყოველთვის გულისხმობ რომ ზოგიერთ გამხმოვანებელს, როცა რაღაცა კმაყოფილობა მაწუხებს ან რაღაცა. და რავი, ამიტომ ნეიტრალური ისე არც ვეხები და არაფერს, ჩემთვის ვერ ძირითადად. როგორც გამხმოვანებელი, რა რჩევას მიცემდი დამწყებ გამხმოვანებელს?
პრაქტიკა ყველაზე მეტი. ტეიონმაც ეგ თქვა, მაგრამ ვეთანხმები, იმიტომ რომ რა შეიძლება აი მაქსიმალურად ბევრი უნდა ახმოვანოთ, არ უნდა მიაგდოთ, ბოლომდე უნდა მიიყვანოთ, უნდა ისწავლოთ ანიმეს, ბოლომდე მიიყვანა. განა ერთი სერიის მთლიანი ანიმეს, როდესაც 12 სერიას თუნდაც იღებთ, ეს არის თქვენი პასუხისმგებლობა, როცა დაიწყება მისი დადება. ნუ ანიმე ტივიზე ადრე პირდაპირ იდებოდა, ანუ ბოლომდე როცა არ იყო გახმოვანებული ისე. აი კადრზე ჩვენ ბოლომდე ვახმოვანებთ, ნუ ongoing-ებს არ გულისხმობ და შემდგომ უკვე იდება. რადგან ამიტომ გრაფიკს აღარ ცდება უკვე. ხო და დაწყებული ანიმე ბოლომდე უნდა მიიყვანოთ, არ მიაქციოთ ყურადღება აი არაჯანსაღ კრიტიკას. გაითვალისწინეთ რჩევები, ანუ გამხმოვანებლების რჩევები, ეხლა დარწმუნებული ვარ, რომ დამწყები გამხმოვანებლები იცნობენ, ნუ ასე თუ ისე გამოცდილ გამხმოვანებლებს. გაითვალისწინეთ რჩევები, არ დაგწყდეთ გული, რომ შეიძლება რაღაცა არ გამოგივიდეთ და თქვენი განხმოვანება თქვენ როცა არ მოგწონთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხალხს არ მოეწონება, ამიტომ თქვენ მეგობარს ან სხვა გამხმოვანებელს გაუგზავნეთ და მისგან ანუ რჩევები მიიღეთ. ნუ მეტის თქმა მე არ შემიძლია არაფრის, იმიტომ რომ ანუ რომელი ქართული ანიმე საიტები იცი და როგორი დამოკიდებულება გაქვს ზოგადად ეგეთ საიტი. ნუ შეგიძლია აჭარას გაიყვანო, ოღონდ მარტო ანიმე ისინი, გახმოვანებული ანიმეები. აჭარა და ანიმე ცოტა. კარგი, აჭარას გავიყვან მაშინ და დავიწყებ აჭარათი. მაგრამ აჭარას ახლა ცოტა აჭარას გახმოვანება დიდად მომწონს თქო რომ თქვა მოგატყუებთ, რადგან რომ ნახე ის რაღაც ანიმეები ის ძალიან უემოციოდ ქონდათ გაახმოვანებული და საქმე რაშია იცი? ფილმებს უხდება უემოციო გახმოვანება, ანიმეს არა. ანიმე არის ისეთი ანუ გასახმოვანებელი რომ უეჭველი უნდა ჩადოში, ანუ ემოცია რა. იმიტომ რომ ემოციების გარეშე ანიმეს აი ეკარგება რა ფასი თავის, იმიტომ რომ იაპონელებიც ემოციურად ახმოვანებენ, რუსებიც ემოციურად ახმოვანებენ. ისეთებმა რაც გაახმოვანეს და ამერიკელებმა ეგეც ემოციურად იყო გამხმოვანებელი, ყველა ანიმეს ახმოვანებს ემოციურად. შესაბამისად ჩვენს ქართველებმა უნდა გავახმოვანოთ ემოციურად, იმიტომ რომ ბევრი ითხოვს ემოციებს, მაგრამ არ ესმით ეს. ამიტომ აჭარაზე ცოტა უემოციო გახმოვანება ამას ვიტყოდი და მაგიტო რავი. ეხლა ვისაც მოსწონს დავუშვათ აჭარას გახმოვანება და ვინც მიჩვეულია რაღაც ყური რომ მიჩვეულია, ახლა უყურებს და შეიძლება მოეწონოს კიდეც. და დანარჩენებზე, ნუ ანიმე ტივიზე, ანიმე ტივი დავაკომენტარე უკვე. ტოკიოჯი ნუ ტოკიოჯიზე რას ვიტყვი ახლა? ტოკიოს ყავს თავისი კონკრეტული მომხმარებელი და მაყურებელი რა, რომელიც უყურებს გინ ოდოაკრს, გინ კონკრეტულ ანიმეს, რომელიც მარტო ტოკიოზე იდება. და რავი, ოდოაკრის გახმოვანება არის კარგი, იმიტომ რომ ოდოაკს აქვს თავისი სტილი, თავისი იუმორი და რავი, არის ადამიანი თავის გემოზე ახმოვანებს რა, ანუ შენ ვერ ეტყვიე, ანუ ვერაფერს რა, რომ ცუდად ახმოვანებ და რაღაცაო. იმიტომ რომ ანუ თავისთვის არის, ანიმე ტივიდან ხო მაგიტო გადმოვიდა ეგ როგორც მე ვიცი. რომ თავისთვის უნდა და გახმოვანება, ანუ თუნდაც ეჩი ანიმეების და ასე შემდეგ რა, პლუს 12 ოდოაკრი ანიმე ტივიზე იყო? ხო, როგორც მე მეცხრეს კი. და ნუ ეგ ძალიან ძველი ამბავია და მე რავი ანიმე ნუ ტოკიოზე ახლა მეც ვიყავი და ყველამ ძალიან ისე კარგად და თბილად მიმიღო და კარგად ანუ ტოკიოზე უფრო კარგად მიმიღეს რეალურად ვიდრე ანიმე ტივიზე რა და ახმოვანებაც ახლა ცდილობენ და რავი ცუც ვერ ვიტყვი ვერაფერს გარდა იმისა რომ ხო ცოტა ისეთი უწმაწური ანიმეები იდება და ანუ ცოტა ის არის რა რომ მაინც მართლა პლუს 18 უნდა დაეწეროს რა ჩემი აზრითაც ანუ არ ღირს ეს საბავშვო ანიმეები ზოგი ნამდვილად არ არის ჩაგეძიები ტოკიოჯიზე როდევს ანიმეები რომელსაც კაროჩე აი მაგალითად მინიჭებული აქვს ასაკის პრიორიტეტით 14 წლის ხო და გამხმოვანებელი ახმოვანებს ასე ვთქვათ უზდელური სიტყვებით ეგ შენთვის მიღებულია თუ არა? სიმართლე გითხრა, აი 14 წლისეც რო იყოს და 18 წლის რო იყოს არ აქვს მნიშვნელობა, მაინც ხო უყურებს ის ბავშვი. ანუ ეს არის უბრალოდ ოფიციალურობა, ზედმეტი ოფიციალურობა. ოფიციალურობის მხრივ გეუბნები, თორე ისე რო უყურებს. რა, ამ ოფიციალურობის მხრივ ახლა კი ახლა რა თქმა უნდა, სადაც პლუს 18-ია უნდა იყოს ეგ. ანუ უნდა ედოს ჩემი აზრით, უნდა ეწეროს რომ პლუს 18-ია. ანუ და პლუს 18 არ გეჩვენება რომ პროპაგანდაა, ანუ იმის რომ შეიძლება ბავშვი რაღაცა ცუდისკენ უბიძგო? ან ცუდი ასწავლო? რა, შეიძლება არის მაგის ვარაუდი, ანუ შეიძლება რომ მაგიდან რაღაცა მოეწონოს, რაღაცა ტერმინი, ცუდი სიტყვა. და დაიწყოს სკოლაში თქვა, მასწავლებელს უთხრას. და ვიღაცას აი მეორე კლასში მე მაგალითად მე შემება მასწავლეს და კლასელს შევაგინე. ხო. ასე რომ ბოლოს თქვი, შენთვის მისაღებია მსგავსი რამ თუ არა? და ისულ ერთი.
აი შენ ყურებეგეთ 14 წლის ასაკისთვის ასე ვთქვათ განკუთვნილ ანიმეს, ბავშვებისთვის განკუთვნილ ანიმეს. ხოდი სიტყვებით გაახმოვანებ? სული სიტყვებით მე ისედაც არ მოხმოვანებ ანიმეს, ამიტომ არა. რა მნიშვნელობა აქვს? რო ახმოვანებდი, გაახმოვანებდი? რავი, უფრო თავშევიკავებდი. ხო, ანუ არ ეთანხმები. კაი, არ ვეთანხმები. ხო. მაგრამ ეხლა ესე ზოგადად რაზეც ვაპარაკობთ, ჩემთვის რავი, სულ ერთია. მოდი ეხლა შენს YouTube არხსაც შევეხოთ ცოტა. როგორ გინდა შენი YouTube არხი განავითარო? ანუ რის მხრივ გინდა დაიწყო კონტენტი YouTube-ზე? ნუ, იცი რა, მე არ მინდა ერთი კონკრეტული კონტენტი რა. მინდა აი რამდენიმე რაღაც ჩავრთო შიგნით. თუნდაც იქნება ეს ბლოგები, თუნდაც იქნება ეს სტრიმი, რომლის საშუალებაც იმედი მაქვს მომეცემ კომპიუტერიდან, რავი, მუშაობთ მე და ჰინატა მაგაზე. და აი ძალიან მინდა რომ რავი საინტერესო ის იყო აი რომ შემოდის ადამიანი ჩემს YouTube არხსა და აი ყველაფერს ხედავს და ნუ კონკრეტული მას რაც აინტერესებს იმას უყურებს. ახლა დავიწყე VR chat-ით, იმიტომ რომ ჩემი აზრით VR chat-ი ანუ ბევრმა არის საქართველოში, ბევრი წერს რომ საქართველოში მე ჩვენ ვთამაშობთ VR chat-ს და არავინ ქართველი არ გვხდებოდა. აი VR chat-ში საინტერესო ის არის რომ არის ონლაინი, შეგიძლია ძალიან ბევრ სამყაროში იმოგზაურო და დაათვალიო რომ შენი თვალით გინდ აი ნარუტოს სამყარო, გინდ რავი, ნებისმიერი აი საო სამყაროში ვიყავი, ის სათვალე გავიკეთე და ზუსტად საოში როგორც გადადიან, ისე გადავედი ჩვენს იყავი მგონი. არ მახსოვს. ხო და ჩემს არის ძალიან საინტერესო და უფრო ახლო შეიძლება შეეხო აი ანიმე სამყაროს რა, იმიტომ რომ როგორც აი ნებისმიერი ანიმეშნიკის სურვილი, ჩემიც არის რომ ანიმე სამყაროში შეგვეძლოს მოგზაურობა. ხო და VR chat-ი ნაწილობრივ ამის საშუალებას გვაძლევს. ამიტომ დავიწყე VR chat-ით, რომ გავაცნო ხალხს რა არის და რამდენიმე ვიდეოს კიდე დავდებ VR chat-ზე და იქამდე მინდა გადავიღო ვიდეო, ნუ chat ალტერნატივი მაგარი დებილი კონტენტია, ნუ კონტენტად მაგას არ შემოვიდა, ანუ უბრალოდ 1-2 ვიდეო მინდა რა. არ გადაიხო. რატო 1-2 ვიდეო რომ გადავიღო და დავდო უბრალოდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მithხოვ. ხო და ანუ ეგრე ხო თორე ხა კონტენტი ეგ ჩემი არ იქნება. მირჩევნია ვიდეოები დავდო რაღაც საინტერესო, თუნდაც აი კულინარიული ისინი აი საჭმელები ხო არის ანიმეში. ხო და ხო ვიცი მე ხა რამენის გაკეთებას თუ ისე. ხო და მინდა გავაკეთებ რამენი. დავდო მაგის ვიდეო, როგორ გავაკეთოთ რამენი სახლის პირობებში, მაგალითად ძალიან რთული არ არის. მართლა ძალიან მარტივია. და საკმაოდ გემრიელი შეიძლება გააკეთო. შე მაგალითად გჭირდება მაგის სწავლა, ხო? ბლიზარდი. ნამდვილად. შენ უყურე და გააკეთე ხოლმე მე და კასე ანუ რამენის ის რო გექნება რაღაცა ჯამი და ჩაუჯექით ვიდეოს ჯიგრულად და ხლუპ მაკარონი. ხო და რა ვიცი რა ნუ კონკრეტული კონტენტი რაღაცა არ მექნება აქედანვე გეუბნები და ვეცდები რომ უფრო საინტერესო იყოს რა. ანუ კულინარიის ვიდეოები გინდა მაინც. კი აბა განსაკუთრება იქნება. აი ანიმეში რაც არის თვითონ ეგ საჭმელები მინდა გავაკეთო. გამოწერა შეიძლება ანუ შემიძლია რომ ანუ გავაკეთო რა ერთ სიტყვით რა გამოვიწერო რაღაცეები და პრობლემა არ არის. საქართველოში არის ბევრი რაღაც იაპონური რესტორანი მიყვარს ეუზახადა. ან გამოვიწერო და დავაგემოვნებ მაგალითად და შევაფასებ რა ანუ როგორი არის ანუ მივცემ რეკომენდაციას თუ არა. ხო და კიდე მინდა ჩემი ხატვა გამოვიყენო რა ანუ ასე ვთქვათ ნახატის ვერსიები დავდო ხა TikTok-ზე 3 წუთი მაგრამ დრო და შეზღუდული ვარას თუ ისე და შენი აზრით როგორი მხატვარი ხარ? ჩემი აზრით კარგი მხატვარი. მაინც? პასუხს ეკრანზე ხედავ. ეს არის ჩემი პატარა ნარუტო. რამდენი ხანია რაც ხატავ? 3 წლიდან. ანუ კარგად უნდა გამოგდიოდეს. და გრაფიკულ დიზაინზე რატო არ წახვედი? გრაფიკულ დიზაინზე მინდოდა და ეხაც მინდა, რავი. რატომღაც მაშინ არ ფიქრობდი ამაზე, ისე როგორც ახლა ვფიქრობ, ახლა გავიზარდე და ჩამოვყალიბდი და რა არ მინდა. მაშინ არ ვიცი. იმისთვის რომ ადამიანი გახდეს გამხმოვანებელი, შენი აზრით რა არის საჭირო? სურვილი, მონდომება და კიდე ვიტყვი მყარი ნერვები. ანუ ტელეფონითაც ვინც არის, ანუ ვისაც არ აქვს დავუშვოთ მიკროფონი, ვისაც უნდა უბრალოდ სცადოს, ტელეფონითაც შეუძლია. ნებისმიერ ტელეფონში შეგიძლიათ გადმოიწეროთ კაინ მასტერი და მე მასე დავიწყე, ანუ ტელეფონი დავიწყე, სათქონდა მიკროფონი და კაი ცხოვრება თავი დროს. ნუ არც აუცილებელი რომ პერსონალური კომპიუტერი ჰქონდეს, ლეპტოპით ვახმოვანებ ახლაც. ანუ თუ მიკროფონზე გადავა საქმე და ისე შეგიძლიათ ჩვეულებრივად ტელეფონით გაახმოვანოთ კაინ მასტერში. კედელზე ხატვა თუ გამოგდის გრაფიტის მანჩი. კედელზე ხატვა? აუ არ მიცდია, გრაფიტები რო.
გრაფიტა კი ანუ ეს არ ეგ არ ვიცია ძალიან მინდოდა მაგის და მაგრამ ჩვეულებრივი საღებავები დედაჩემს სკოლაში დავყავარ და რაღაცებს ახატინებ კედელზე. ისე რავი გამომივა ალბათ ეგ. კაი. ასე თქვათ community-ში დაპოსტილი პოსტიდან უნდა ამოვიღო კითხვა. იყლიყო გისვავს ესეთ კითხვას. როდის გათხოვდებიო? ჯერ არ ვაპირე. მაინც საბარაუდო ასაკი. ვიცი ალბათ ვიქნები 26-27 წლის ალბათ. რავი ნორმალური გოგოსთვის ეგაა. დუო გამხმოვანებელი ვისთან ერთადაც იყავი. ბევრი იყო ეგეთი. დუოში? ანუ ვისთან ერთად ვახმოვანებდი? აჰა. ბოლო, ბოლო ახლა ჰინატასთან ბოლო ხმოვანებდა არა, ვიმახ. ბევრი იყო მეთქი ისეთი ბევრი. კაი ჩამოვთვლი. ოღონ ძალიან სასაცილო სიტუაციებიც მაქვს აქ, იმიტომ რომ იაგამი მითხრა რაღაცა გავახმოვანოთ ერთად ვადრე და მეთქი ანიმე რაღაცა და SpongeBob-იო. SpongeBob-ი თქო და SpongeBob-ის ფილმი იყო, მაშინ ახალი გამოსული და SpongeBob-ის ფილმი გავახმოვანეთ მე და იაგამი. იაგამისთან კიდე ნუ ტიტანები მაქვს გახმოვანებული და ძირითადად მე ვახმოვანებ ჰინატასთან, ვახმოვანებდი ერენთან და ნუ ძირითადად ამათთან ვახმოვანებდი კიდე აომინისთანაც გავახმოვანე. და ნოვასთან ფილმი გავახმოვანე და მაქვს კიდე რაღაცები გახმოვანებული, ოღონდ ეგ უკვე ტოკიოჯიზე და ბევრი არ მყოლია რავი. ანუ ესე ბევრი დუო. ვისთანაც გაგიხმოვანებია დუოში. ხო. ყველაზე მეტად ვისთან შეწყობილ ხარ? ჰინატასთან. ანუ ყველაზე best duo თქვენ ხართ. ხო, ჰინატაი. ჰინატას გახმოვანება თავიდან ვარძლევდი ჩემებს, იმიტომ რომ ჯუჯუცუზე ახლა შენც არ მოგეწონა სერია თვითონაც არ მოსწონს, თვითონ მას, იმიტომ ძალიან ისე მაქვს გახმოვანებულიო, რომ ანიმეს არ ვიყავი მიჩვეულიო და ჩემი აზრით მე რომ დავემატე და რაღაცები ერთად გავახმოვანეთ, ძალიან კარგი გამოვიდა საბოლოო ჯამში ჯუჯუცუ და ამიტომ ნუ ბევრი კამათი მოქსვლი მე და ჰინატას, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ მე და ჰინატა ალბათ ძალიან ისე კარგი დუო ვიქნებით ყოველთვის. ასე თქვათ კიდევ ერთი ბლიც კითხვაა. ქრაში თუ ყავსო? არა. ხოლო ანიმე პერსონაჟები მეგობრებო მე ქრაში ისე არ მყავს. კაი, ყველაზე კარგად რა დაგიხატავს? რაუ დაჩვენებდი. რა ქმაქვითო? ნუ ბოლოს რაც ყველაზე მეტად მომწონს არის გამაშება აი ეს არის რა, ბაჭია გოგონა არის. ხო. და ბიჭო, სახეზე უყურე, ბიჭო. არა, მაგას ეს არის, გადაგეღორა კამერა, ტელეფონი და გადაგეღორა. სახეზე უყურე მეთქი. ეს ხატვაზე რომ ძალიან კარგად გამომდის რომ იცოდე. ხო და კიდე რაც ყველაზე მომწონს, რავი, აომინე თუ მანდ არის, აი აომინეს ნახატი მომწონს ძალიან მაგ. რაც დავხატე. გოგოებო თვალები დახუჭეთ, იცოდეთ? კუროკოა ხო? აომინია ეს კუროკოს კალათბურთიდან კი, ეს არის, რავი, აომინე ყველაზე მეტად მომწონდა მან. პოპულარობის მხრივ ქუჩაში რაოდენ პოპულარული ხარ? სხვადასხვა ბოლო დროს უფრო არ ვიდრე ადრე ვიყავი, იმიტომ რომ ბოლო დროს ანუ სახეზეც მწობენ და ვაიმე გალერეაში რამდენ აი ორი ბიჭი ჩაიარა, ორმა ბიჭმა ჩაიარა. და ბიჭო ეს ის გოგო არ არისო, ბიჭო ხო ის გოგოა ვიცნობ ამას და გვერდით მედგა დედაჩემი. და მიყურებს დედაჩემი ასე, იმიტომ რომ იმანაც გაიგონა, რაღაცა ცუც ფიქრობს უკვე და გავხედე და გახმოვანებიდან ვიცნობ. ხო და YouTube-იდან თქო რა ეგნა. ან წავედგინე ორი ბიჭი რაღაც ეს ბიჭი ეს გოგო ვიციო ჩვენო რაღაცა ვიცნობ ბიჭო ამ გოგოს ვიცანიო რაღაც. და რავი ზოგმა გამაჩერა ზოგმა რავი. შენ გახმოვანებაში ჰეითერებს რა არ მოსწონთ? ჩემს გახმოვანებაში ჰეითერებს? უფ რა არ მოსწონთ? მე არ მომწონს რა თქლიათ რა თქვა რა არ მირაი არ მოსწონს რა თქმა უნდა და გახმოვანებაში ალბათ უმეტესად რაც დამინახავს მოსწონთ ის რომ ხმას ვიწვრილებ. არ მოსწონთ პროსტოდ. ანუ ხმის დაწვრილება. ხო, მაგრამ რავი რა, ეხლა პერსონაჟი როცა არის ლოლი პატარა სჭირდება შესაფერისი ხმა, მიდი და არ დავიწვრილო. შენი საყვარელი ქართველი იუთუბერი თუ უყურებ საერთოდ? ან ზოგადად YouTube-დან? ანუ არ ვუყურებ, უბრალოდ ვიდეოებს ვუყურებ ხოლმე და ქართული YouTube-ს მით უმეტეს აი ცხოვრებაში არ ვუყურებდი რა. ვებძაჭე პირიქით რამდენიმე არ მევასება. მაგრამ ალბათ რავი ეხა ერენი რამდენად გადის მაგაში არ ვიცი რა ალბათ პრო ერენი ჩანო ქართული YouTube-დან ერენი უფრო მომეწონა თავიდან რა იმიტომ რომ ისეთი კონტენტი ძალიან ისეთი მკაცრი ჩარჩოები ქონდა რაღაცა ისა და
ერენის გვერდზე შეიძლება ანუ ანიმე ხალხისთვის არის, რავი, შეიძლება მოსწონს ანიმე და რო შედიან და უნდათ დაუშვათ რომელიმე ანიმეს ნახვა, შეუძლიათ შევიდნენ ერენის არხზე და ნახოთ რომელიმე ტრეილერი ან რაღაცან, რავი, თან სპოილერები და არ არის მაგის ვიდეოებში. და რავი, ჩემი აზრით ყველაზე მეტად მე ახლა ერენი მომწონს და ისე არ ვიღებ. შენზე ახლა გავიგე და ახლა ერენი რომ მწონდა და შენ გასახელებდი, იმიტომ რომ შენს თუ იცი, შენს მაგის დაბიჯებს მიყვები და შენს კრიტიკოსი ხარ და აი დეგუსტატორი ანიმე გამხმოვანებლების და საიტების და მაინც რავი, პირველად ახლა ერენი, ერენი რო არა, ხალხო დამიჯერეთ, აქ არ ვიქნებოდი ხ. შეიძლება ყოფილიყავი, მაგრამ ანიმე კონტენტით არ ვიქნებოდი. რავი, დღეისთვის საკმარისად დავსვი კითხვები. პირველ რიგში მადლობა მირაის მოსვლისთვის. მირაის არხის ლინკი TikTok-ი დამავიწყდა, YouTube არხის ლინკი აღწერაშია. შეგიძლიათ გადახვიდეთ, გამოიწეროთ. საინტერესო ორი ვიდეო უდევს VR chat-ის. მეორეში თუ მესამეში მე უფრო იხალისებთ, ამიტომ ხო ჯობია გადახვიდეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ასევე მე იქ ნახავთ სხვა იუთუბერებსაც და ისინიც გამოიწერეთ. რავი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მირაი გადასემაში მოსვლისთვის, პასუხებისთვის და წარმატებებს გისურვებ კიდევ ერთხელ. მადლობა და შენს და ყველასაც წარმატებებს უსურვებ, მეც ასევე. გავიდე ხა? თუ რა გქნა? თქვენთან ერთად მოკლედ მეგობრებო, თქვენთან ერთად იყო ბლიზარდი და მირაი, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. ნახვამდის.